სუშიში წინ კობო მე რო შევთანხმდით, ჩემგან ძალიან ლამაზი ნაძვი, ასევე დიდი მაგიდა და საჩუქრები და თქვენგან საჭმლები, სასმელები და თქვენგან აგრეთვე საჩუქრებიც. ოკეი, სამმა პრინციპში ასე დავთანხმდით. ტაკ, ჟიტელიკობო, ეხლა დავიშალოთ და შევიკრიბოთ ყველა საღამოს 9 საათზე, როდესაც ყველაფერი უკვე გვექნება. საბა, შენც ასევე გთხოვ, რომ იყო ჩვენს შეკრიბაზე ზუსტად საღამოს 9 საათზე. ოკეი, პრინციპში მე რომ მე არ ვარ უარსე. კაი, მე წავედი ახლა ყველაფერს გავამზადებ. ოხ, ტაკ, შიწენკოთ შეიძლება გამიშვით. მეგობრებო, მოგესალმებით ქვედამარსაბა და არ ხეკაბატში და დღეს მეგობრებო, ვინ იცის რა რიცხვია? დღეს არის ეგ რო რასაკვირველია 31 დეკემბერი და შეხედეთ მე და შიწენკებმა რა ადრე ავდეგით. ჩვენ ავდეგით დილის 5 საათზე. შევიკრიბეთ მერის სახლში და ყველაფერი მოკლედ დავგეგმეთ თუ რას შვება. ჩემგან მეგობრებო ახლა მთავარია ნაძვი და დიდი მაგიდა და შიწენკებმა უნდა გამზადონ საჭმელები და ასე შემდეგ. მაგიტომ მოდით მეგობრებო ახლა ჩვენ პრინციპში დავიწყოთ. ჯერ ესეც რა მინდა, რასაკვირველია მე ახლა ვიღებ კრეატივიდან მე მეგობრებო დღეს ვარ კრეატივში, ვინაიდან უნდა გავამზადოთ ძალიან, ძალიან, ძალიან ლამაზი, ასე ვთქვათ, ახალი წელი და მოდით მეგობრებო, აი ამ ნათურას ასე ვთქვათ ჯერჯერობით მოვაშორებ. აქ ჩვენ არ დაგვჭირდება ეს ნათურა. ტაკს და მოდით მეგობრებო, ახლა ნაძვი რასაკვირველია უნდა იყოს. ეხლა მეგობრებო ვფიქრობ და ეს ხეც ხომ არ მოვაშორო, იმიტომ მგონი შეუშლის, ხომ? მე ამ ხესაც მოვაშორებ. ვსო, თქვენ გავიდა სულ ერთი წამი, უკვე არის მოშორებული ეს ხე. ტაკს და სადღაც მეგობრებო მოდით აი აქ დავაყენოთ. ტაკს მაგიდა, მაგიდა. ნუ მაგიდა იქნება დიდი, მაგიტომ მოდით აქ დავაყენოთ ჩვენი ნაძვის ხე. რასაკვირველია მეგობრებო, ასეთი პატარა არ იქნება, ასეთი პატარა, ნუ გონიათ რომ ასეთი პატარა იქნება, ასე გაგრძელება ექნება. ო მეგობრებო, შეხედეთ. ტაკ, ახლა ეს მოვაშოროთ. ტაკ, აქ ეს მოვაშოროთ და დავდოთ მეგობრებო ახლა ასეთივე ბლოქები. და აქ მეგობრებო მგონი ამხელა ნაძვის ხე გვეყოფა, მაგრამ რასაკვირველია ასეთი, ასე ვთქვათ, ცუდი არ იქნება და აქ ახლა მოდით და აქ სად, აჰა, ეს არის, არა, ეს არ არის, ეს სხვანაირია. და აქ, ტაკ, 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 და მე მჭირდება ზუსტად ისეთი, რომელიც ჰქონდა, მგონი ესაა, ხო, კი ესაა. აი ასე მეგობრებო, ახლა დაგიბრუნდებით, უბრალოდ ცოტა რაღაცეები უნდა გავასწორო. მოკლედ მეგობრებო, შეხედეთ, მე აი ახლა უბრალოდ ვაკეთებ აქ ყველაფერს, რომ ასე ვთქვათ, უფრო გავადიდოთ ეს ნაძვი, იმიტომ შეხედეთ, ნუ აი თვითონ მაღალია, მაგრამ აი შეხედეთ, თითქოს აი რაღაცა აი მორცხვი ნაძვია და ჩვენ გვჭირდება ანუ ძალიან, ძალიანაც და ლამაზი. და აქ კიდე ცოტა უნდა გავადიდოთ აქედან და აქედან, ნუ აქედან ასე და აქ და აქედანაც კიდე ასე რომ გავაგრძელოთ, აჰა. ნუ მეგობრებო, პრინციპში ასე, აი ასე უფრო კარგია, ასე რასაკვირველია, უფრო მომწონს, მაგრამ კიდე ცოტა, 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 ცოტა კიდე რომ გავადიდოთ, უფრო კარგიც იქნება. აი ასე მეგობრებო, ნუ შეხედეთ მეგობრებო, პრინციპში მე მაგალითად ძალიანაც და ძალიანაც მომწონს და აქედანაც კიდე რო გავადიდოთ, კარგი იქნება. და აქაც ასე. აჰა, ნუ აი მეგობრებო, აი ამხელა რო იყოს, ასე ამხელა ძალიანაც და კარგია და აჰა, გამოდის აქ ასე, აჰა. ამ მხრიდანაც მაშინ უნდა გავაკეთო ზუსტად ასე და აქ ასე, ასე, იმიტომ მეგობრებო, რასაკვირველია მორცხვი ნაძვი ჩვენ არ გვჭირდება. მეგობრებო, ვერ წარმოიდგენთ როგორ მე ველოდებოდი ამ ახალ წელს. ასე მეგობრებო, აქაც და აქაც, აგრეთვე ახლა так, ნუ კაი, აქაც პრინციპში ასე უნდა გავაკეთო. Так, ასე, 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 так, ნუ აქაც უნდა გავადიდოთ, გამოდის ამ მხრიდანაც. აქ ასე, так, აქ ცოტა მოვაშოროთ. так, აქაც, აქაც, აქაც და აქაც მეგობრებო, ასევე უნდა გავაკეთოთ. უი. так, აქაც, აჰა, აჰა, так და აჰა. აბა მეგობრებო, მოდით აბა. ნუ ასე მეგობრებო, ნუ შეხედეთ რა ლამაზი ნაძვი აქ, საჩუქრებსაც და ყველაფერსაც კი დავდგამ, რასაკვირველია. და აქ ოკეი, так, შიწენიკები უკვე გამოდის იმ სახლიდან უკვე გამოდიან. ახლა რასაკვირველია, ჩვენ აქ გვჭირდება ასევე დიდი მაგიდა. მოვიტანე მე უკვე მაგიდა, ტაქს და მოდით მეგობრებო ახლა დავიწყოთ. აი ზუსტად მინდა რომ. Так, ასე. ნუ მეგობრებო, შეხედეთ, პრინციპში ასე ახლა წავა, წავა. აჰა. ასე. აბა მეგობრებო, რა გეგონათ იქ 13-ში წელნიკია და ნუ პრინციპში აი ამ ხელა მაგიდა მგონი ყველას კი ეყოფა კი. და ყველა კი დაეწევა ასე და ბოლოს ასე. ნუ მეგობრებო, შეხედეთ, ნუ პრინციპში ჩემი აზრით აქ ყველა დაეტევა. მერე კიდე შეწენიკები საჭმელსაც მოიტანებენ, ეს ძალიან კარგი იქნება. Так. ახლა პრინციპში ნაძვი, კიდე ნაძვიც უნდა გავალამაზო აუცილებლად. მოდით მეგობრებო, ახლა ამით დავკავდეთ. ავიღოთ ახლა ოქროს ბლოკი ალმასისა და ლაზურიტის და დავიწყოთ. Так, ლაზურიტს მეგობრებო, როგორც ჩემს ნაძვზე ასე რანდომულად აი ასე ქვემოდან რაღაცნაირად ასე დავაყენებ. Так, შემდეგ ახლა ალმასის ბლოკები. აქ, აქ, აჰა, აქაც და აქაც, так, აჰა. Так, ასევე მეგობრებო შეიძლება აქაც დავაყენოთ ალმასის ბლოკები, აქაც ალმასის ბლოკები, აქაც ალმასის ბლოკები და აქაც ალმასის ბლოკები. პრინციპში შეიძლება მეგობრებო აი ამ კუთხეებზეც ხომ? ბარემ ამ კუთხეებზეც გავაკეთოთ ასე. აჰა. ძალიან კარგია და აქ უკვე მეგობრებო დავიწყოთ ოქროს ბლოკებით ასე. ასე. მეგობრებო, ჩემი აზრით ძალიან ლამაზი და ძალიან კოხტა ნაძვი გამოდის. თქვენ მეგობრებო, აბა თუ მოგწონთ. მე მაგალითად ძალიან მომწონს. ნათურებს მეგობრებო გავაკეთებ ქვემოდან, რომ ასე ვთქვათ ჩვენი ნაძვი იყოს განათებული და ბოლოს მეგობრებო, დასაკვეველი ვარსკვლავის მაგვარი. აჰა, მეგობრებო, ჩემი აზრით და ძალიანაც და ლამაზად გამოვიდა. მეგობრებო, აბა თქვენ თუ მოგწონთ. ტაქს და ქვემოდან მეგობრებო, რასაკვირველია მე გავაკეთებ ნათურებს, აი ასე მეგობრებო, შეხედეთ, ოპ, ოპ. აჰა, ოპ, ასე, ოპ, ასე. პრინციპში მეგობრებო, ბარემ შეიძლება აი ასეც გავაკეთო. აქეთ, აქეთ, ბარემ მეგობრებო, მთლიანად ნათურებით რომ გავალამაზოთ. შეხედეთ მეგობრებო, რა სილამაზე გამოდის. მე მაგალითად ძალიან მომწონს. ტაქს, შემდეგ. კიდე უნდა ვიფიქრო რა გავაკეთო. მეგობრებო, მოკლედ შეხედეთ რა მოვიგონე. კიდე ნუ შეხედეთ, ანუ მე მინდა გავაკეთო 2026, მაგრამ არ ვიცი ორიანი როგორ გავაკეთო და შეხედეთ როგორი ორიანით გავაკეთე. ნუ ეს, ნუ პრინციპში გავს ორიანს, რა გინდათ აი ესე, ოპ, ტაკ, ასე და ასე. არა, ნულიანი კარგი გამოვიდა კი ამაში. ტაკ, მაგრამ აქ როგორ გავაკეთო ეს ორიანი, აი ახლა მაგას ვფიქრობ, აი ახლა კადრის უკან. ოკეი, ახლა დაგიბრუნდებით მალევე. ტაკ, როგორ გავაკეთე ეს ორიანი? შეხედეთ. მეგობრებო, ნუ მართლა ეს რა არის? შეხედეთ, ეს ორიანი, ნულიანი, ეს ორიანი და ექვსიანი რამხელა გამოვიდა შეხედეთ, ღმერთო ჩემო. ნუ იყოს პრინციპში მეგობრებო, არ ვიცი. ნუ არა, ნუ ეს მართლა რაღაც როფლია. ნუ არა, არ ვიცი, იყოს პრინციპში ეს ჩემი იდეა 2026 შეხედეთ. კაი, მაგარია. ტაკ, ოკეი. კაი, ახლა მე მინდოდა მეგობრებო გამეკეთებინა აქ პატარა შკაფი, იმიტომ საჭმელებს უკვე მალე გააკეთებენ ჟიტენიკები, ანუ მომცემენ უკვე საჭმელებს მალე. ტაკ, და აი ამ ხელა შკაფი კი დამჭირდება. ტაკ, ნუ აი მეგობრებო შეხედეთ, პრინციპში ამ ხელა კი ეყოფა. ტაკ, ოკეი, ახლავე გავაკეთებ და დაგიბრუნდებით. ტაქს მეგობრებო, მოგდით ჩემ ინვენტარიდან, ასე ვთქვათ, ავიღებ კიდე ტორტს. რამოდენიმე ტორტს აი ასე დავდებ და შეხედეთ მეგობრებო, როგორი შკაფი გამომივიდა. ახლა პრინციპში მხოლოდ უნდა დაველოდო, როდის ჟიტენიკები უკვე მომცემენ ამ საჭმელებს, ჩვენ უკვე მალე უნდა შევიკრიბოთ მერის სახლში და მაგიტომ ახლა დაველოდები. ტაქს, მეგობრებო, მომაქვს ასევე საჩუქრები ჟიტენიკებისათვის. ტაქს, დავდოთ მეგობრებო აქ, აჰა, მერე კიდე აუცილებლად ჟიტენიკებიც მოიტანებენ თავის საჩუქრებს, მაგიტომ აქ კიდე, ასე ვთქვათ, ვტოვებ ადგილებს. აჰა, მეგობრებო, ჩემი საჩუქრები, უკვე დავდევი. ტაკ, ოკეი. ახლა პრინციპში უკვე დაველოდები საღამოს 9 საათს და მანამდე არ ვიცი კომპიუტერში იქ ცოტა ხანი ვიჯდები იქ, შესაძლებელია კიდე დავათვალიერო, შესაძლებელია კიდე რამეები გავაკეთო, მაგრამ ნუ მეგობრებო, ნუ შეხედეთ. შეხედეთ, აი თითქოს მე საერთოდ არ მიყვარს ახალი წელი. შეხედეთ მეგობრებო, როგორი რიცხვებია, აი ექვსიანი შეხედეთ რამხელა. ნუ კაი პრინციპში მეგობრებო, იყოს როფლისათვის ასე რომ ვთქვათ. კაი, დაველოდები ახლა საღამოს. მეგობრებო, მე უკვე ცოტათი თან მაგვიანდება. ნუ როგორც ცოტათი უკვე საღამოსადი საათი არ ვიცი მეგობრებო, მე უბრალოდ აქ რაღაცეებს ვასწორებდი და აქ მე რო ისა დიდ ბოდიშს გიხდი რომ ასე დავაგვიანე, უბრალოდ ძალიან ბევრი საქმეები მქონდა მართლა. ო, სამა ძალიან კარგია რომ მოხვედი და ყველანჯი წელიკი მოვიდა, ხო? ტაქს, ძალიან კარგია. ტაქს, კაი საბა, მაშინ გამოდის ჩვენ უკვე საჭმელები მოვამზადეთ, ყუთში ჩავდეთ და ჩვენ უკვე მალე უნდა შევიკრიბოთ. მოდით შევიკრიბოთ საღამოს 11 საათზე ზუსტად. ყველაში წელიკს, ყველაში წელიკმა მოვიდეს ზუსტად ღამის 11 საათზე იმ დიდ ნაცვლთან. კაი, მე რო ტაქს, გამოდის თქვენ უკვე ყველაფერი მოამზადეთ. მეგობრებო, ახლა შევჭამდი, მაგრამ ეს საახალწლოდ არის, კიდე 2 საათი. კაი, მაშინ მე რო დავთანხმდით, ჟიწენიკებო, მოვიდეთ ზუსტად ღამის 11 საათზე. ტაქ, ოკეი, მეგობრებო, და მე კიდე სანამ ჟიწენიკები შეიკრიბებიან, მეგობრებო, გეტყვით მე რამოდენიმე სიტყვას, ასე ვთქვათ. ამ წელმა ჩვენ გვაჩუქა ბევრი ამბავი, როგორც კარგი, აგრეთვე ცუდიც, როგორც კეთილი, ასევე ბოროტი. მაგრამ ჩვენ, რასაკვირველია, გვემახსოვრება ეს წელი უფრო კარგი გასაღებით. ამ წელს რასაკვირველია მეგობრებო იყო აგრეთვე ცუდი ამბებიც. აი მეგობრებო, კარგი მაგალითია მაგალითად ჩვენი სოფელიც. ხან რა ხდებოდა აქ და ხან რა. და და თქვენ იყავით მეგობრებო ამის მოწმეები და რისთვის ვამბობ ახლა ამას. მე რასაკვირველია დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ახალი წელი დაწყებიდანვე გაჩუქებთ თქვენ უფრო მეტ და კარგ და კეთილ ამბავს. გექნებათ უფრო მეტი ხალისი და პოზიტივი და მე ამაში დაგეხმარებით. და რომ ყველა თქვენს მიერ ჩაფიქრებული სურვილი მალევე შესრულდეს. გილოცავთ მეგობრებო ახალ 2026 წელს და ნახვამდის მეგობრებო.